მოგესალმებით. მე ვარ ნინა შონხოფი, ბედური ასტროლოგი და წარმოგიდგენთ 2025 წლის პროგნოზს. მომავალ წელს საკმაოდ მნიშვნელოვანი წელი ბოლოდება, რადგან 4 დიდი პლანეტა იცვლის ნიშანს, იუპიტერი, სატურნი, რაჰუ და კეტუ. ეს ყველაფერი მოხდება გაზაფხულზე. აქედან გამომდინარე, შევეცდები, რომ დაახლოებით აღგიწეროთ, რა ტენდენციები შეიძლება წამოვიდეს და მოგცეთ რჩევები, როგორ გამოიყენოთ ეს წელი უფრო ნაყოფიერად. რადგანაც 100%-იანი პროგნოზები არ ხდება, ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული, რას გააკეთებთ, მაგრამ ის, რომ წინასწარ იცოდეთ, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია. ესეთი ცვლილება ერთ წელიწადში 4 მნიშვნელოვანი პლანეტის ცვლილება იშვიათად ხდება და ყველას გველოდება ძალიან საინტერესო წელი. იუპიტერი გადადის 14 მაისს ტყუპებში, სატურნი 29 მარტს შეიცვლის ნიშანს, ასევე და თევზებში გადავა და რაჰუ და კეტუც იცვლის ნიშნებს 29 მაისს. ანუ ეს პერიოდი 29 მარტიდან 29 მაისამდე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა გაგაცნობთ თითოეული ასცენდენტისთვის, რა ცვლილებებს მოიტანს ეს ყველაფერი. თუ არ იცით, რომელი არის თქვენი ბედური ასცენდენტი, კომენტარებში მოვათავსებ ლინკს, სადაც შეგიძლიათ გამოითვალოთ. პირველი გავარჩევთ ვერტ ასცენდენტს. ესე იგი, ვერტი ასცენდენტისთვის საკმაოდ კარგი წელი იქნება. კარგი გაზაფხული იქნება, ანუ გაზაფხულიდან დაიწყება ეს ყველაფერი. პირველ რიგში იუპიტერი გადადის მესამე სახლში და იუპიტერი სადაც გადადის, ითვლება, რომ არის სამყაროს მიერ ჩვენი დალოცვა, ანუ ის სახლი და იმ სახლთან დაკავშირებული საქმეები, ყველაფერი პოზიტივისკენ მიდის. კიდევ მინდა რომ გაითვალისწინოთ ერთი რაღაც, რომ პირველ რიგში უნდა მიაქციოთ ყურადღება რუკას, შემდეგ უკვე დაშას და ტრანზიტები უკვე მესამე ადგილზეა, იქიდან გამომდინარე თუ რა მოხდება კონკრეტულად ცხოვრებაში. იუპიტერის მესამე სახლში გადასვლით თან ტყუპებში გაუმჯობესდება კომუნიკაციის უნარი. ანუ ადამიანს გაუმჯობესდება ურთიერთობა ზოგადად ადამიანებთან, განსაკუთრებით კარგი პერიოდია, რომ მეზობლებთან გაუმჯობესდეს ურთიერთობა და ასევე და-ძმასთან. შეიძლება რაღაც ახალი სწავლა დაიწყოთ, რაღაცა კურსები გაიაროთ, გაიჩინოთ ახალი ჰობი და ასევე უნდა გავითვალისწინოთ, რომ იუპიტერი ასპექტს აძლევს თქვენთან მე-9 და მე-11 სახლებს, ორ საკმაოდ კარგ სახლს. აქედან გამომდინარე, პროფესიული სკილების შეძენაც ძალიან კარგი იქნება ამ წელს თქვენთვის. სატურნი გადადის მე-12 სახლში და უნდა გავითვალისწინოთ, რომ სატურნის მე-12 სახლში გადასვლა გვაჩვევს წელს ყველაფრის კეთებას მიჯაჭვულობის გარეშე. ანუ ყველაფერი უნდა შევეცადოთ, რომ გავაკეთოთ მიჯაჭვულობის გარეშე. რაღაცა სულიერი პრაქტიკა უნდა ჩავრთოთ ჩვენს ყოველდღიურობაში და ასევე უნდა ვაკონტროლოთ აუცილებლად ხარჯები, რადგანაც მე-12 სახლი არის ხარჯებთან დაკავშირებული და სატურნი თავის ხასიათიდან გამომდინარე ცდილობს, რომ ანუ ადამიანი, რომელიც პლანგველია, მისთვის არაკომფორტული იქნება სატურნის მე-12 სახლში ყოფნა, რადგანაც გაზრდის უფრო ხარჯებს. რაჰუ გადადის მე-11 სახლში და კეტუ გადადის მე-5 სახლში. მე-11 სახლში რაჰუ არის ძალიან კარგი ტრანზიტი, იქიდან გამომდინარე, რომ აფართოებს ჩვენს ნეტვორკს, ასე ვთქვათ. შემოდიან ძალიან ბევრი ახალი ნაცნობები და ადამიანი იღებს ძალიან ბევრ სარგებელს ამ ახალი შეიძლება სამეგობრო წრეც იყოს, შეიძლება სადღაც დიდ კორპორაციაში დაიწყოს ადამიანმა მუშაობა და აქედან გამომდინარე ახალი თანამშრომლები ყავდეს. მაგრამ აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ რაჰუ მაინც რაჰუა და გააჩნია, რამდენად ძლიერია თქვენს რუკაში რაჰუ.
თუ რახუ რუკაში თვითონ სუსტია, შეიძლება ძალიან ბევრი ნაცნობი გაიჩინოთ, მაგრამ ყველას კონდეს რაღაცა ფარული ზრახვა და ესე პირდაპირ ვერ ხვდებოდეთ, რამდენად გულწრფელები არიან. ასევე გაიზრდება შემოსავლებიც და აქ უნდა გაფრთხილდეთ, რადგანაც იუპიტერის ასპექტიც არის მე-11 სახლზე, რახუს მე-11 სახლში, ანუ შემოსავლები გაიზრდება, მაგრამ უნდა ვაკონტროლოთ ხარჯები, რადგანაც სატურნი არის მე-12 სახლში და ზედმეტი ხარჯები სატურნს არ უყვარს. ასევე კეტუ გადადის მე-5 სახლში და კეტუს მე-5 სახლში გადასვლა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტრანზიტი იმისთვის, რომ თქვენი შინაგანი კრეატიულობის ენერგიასთან კავშირი აღადგინოთ და ის შეიძლება რაღაცა ბავშვობაში რაღაც ხობი გქონდათ და შემდეგ დაივიწყეთ. ეს ზუსტად იმის დრო არის, რომ აი ეს მართლა რაც სიამოვნებას განიჭევთ, ისეთი ხობი გაიჩინოთ, ისევ თავისუფლება მისცეთ, რომ აკეთოთ. და ასევე კეტუ მე-5 სახლში ტრანზიტით ძალიან ეფექტური იქნება თუ მანტრების გამეორებას დაიწყებთ. ანუ სულიერი პრაქტიკა აუცილებელია ვერძებისთვის, რადგანაც სატურნის მე-12 სახლში აქტიურია და კეტუ მე-5 სახლში. ანუ მატერიაშიც უნდა გამოვლინდეთ, ყველანაირად კომუნიკაცია იზრდება, შესაძლებლობები იზრდება სამსახურთან დაკავშირებით, ახალი მეგობრების დანაცნობების წრე, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს ყველაფერი მიჯაჭვულობების გარეშე უნდა ვაკეთოთ და სულიერი პრაქტიკაც დავნერგოთ. მაშინ იქნება ყველაფერი უკვე იდეალურად. რაც შეეხებათ კურო ასცენდენტებს, მათთვის ეს წელი იქნება უფრო კარიერაზე ორიენტირებული. იუპიტერი გადადის მეორე სახლში და ეს ძალიან კარგი ტრანზიტია ფინანსური შესაძლებლობების ზრდისთვის. იუპიტერის ზრდის შემოსავლებს ზოგადად. ასევე შეიძლება გაიზარდოს ოჯახთან კავშირი, რადგანაც მეორე სახლი არის ყველაფერი ის, ვინცაც თქვენ ოჯახად გრძნობთ, შეიძლება მეგობრები იყვნენ და შეიძლება ურთიერთობა კიდევ უფრო გაღრმავდეს მეგობრებთან. ასევე იუპიტერი მეორე სახლში ზრდის თვითშეფასებას, ანუ ადამიანს აქვს საკუთარი ღირებულების უფრო გაზრდილი შეგრძნება. სატურნი გადადის მე-11 სახლში და ესეთ შემოსავლებს უკავშირდება. ოღონდ რახან სატურნი გადადის მე-11 სახლში, ეს იმას ნიშნავს, რომ ფინანსები უბრალოდ ისე ადვილად არ შემოვა ადამიანთან და ამაში იქნება ჩასადები შრომა, მაგრამ ეს არ იქნება რაღაცა ძალიან რთული და შეუძლებელი. სატურნი ძალიან სამართლიანია და უბრალოდ თუ აი იმედი გაქვთ, რომ ლოტოში მოიგებთ და ისე გამდიდრდებით, ესეთი რაღაც არ მოხდება აქ სატურნის ტრანზიტის გამო. იუპიტერი გვაძლევს შემოსავლებს, ოღონდ დამსახურებულს. და ასევე რახუს ტრანზიტი მე-10 სახლში არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი პოზიცია რახუსი, რაც შეიძლება რუკაში, რაც შეიძლება ტრანზიტულად მოხდეს, რადგანაც რახუს ძალიან უყვარს მე-10 სახლი და ამ დროს ხდება ხოლმე, რომ ადამიანს ეხსნება რაღაცა ახალი კარიერა, ისეთი კარიერა, რომელსაც შეიძლება ადრე ვერ წარმოიდგენ და რაღაც არატრადიციული კარიერა და ეს კარიერა შეიძლება ძალიან უცებ გახდეს, ძალიან დიდი და გაიზარდოს. რადგანაც რახუს უყვარს ესეთი სიურპრიზები. შეიძლება მოხდეს რაღაც ახალი ტრენდულ ტექნოლოგიასთან დაკავშირებული, რადგანაც მერწყულში არის რახუ. და ასევე შეიძლება მოხდეს ის, რომ თუ თქვათ რაღაცა თანამდებობაზე მუშაობდით, დაწინაურების პერსპექტივა გაჩნდეს ისეთ ადგილას, სადაც ვერ წარმოგედგინათ, რადგანაც მე-10 სახლთან აქვს კავშირი. ანუ მთავარი აქცენტი იქნება სამსახურზე. და ოღონდ კეტუ გადადის მე-4 სახლში და კეტუ როცა მე-4 სახლში გადადის, ყოველთვის ადამიანს მაინც მთელი ფოკუსი აქვს სამუშაოზე და შეიძლება ოჯახისთვის არ დარჩეს დრო, ან შეიძლება ბინა შეიცვალოს, სადაც ცხოვრობს, შეიძლება რაღაცა საცხოვრებელი სახლთან მოუწიოს გამომშვიდობება და სადღაც სხვაგან გადავიდეს. და კეტუს პოზიციისთვის ყველაზე კარგი არის, როდესაც ჩვენ რაღაცნაირად ძალიან მიუკერძოებულად მიჯაჭვულობის გარეშე უყურებთ ამ ყველაფერს
და რაც უფრო ნაკლებად მივეჯაჭვებით თუნდაც საცხოვრებელ სახლს, თუნდაც რაღაცა უძრავ ქონებას. ან შეიძლება ეს სულაც დედასთან კავშირი იყოს, მეოთხე სახლი დედაც არის. მით უფრო ნაკლები პრობლემები შეგვექმნება. საკითხთან დაკავშირებით. ძირითადი თემა მაინც კრუ ასცენდენტისთვის სამსახური იქნება და კარიერა. ტყუპები ასცენდენტებისთვის შესანიშნავი წელი იქნება. იუპიტერი გადადის პირველ სახლში, სატურნი მეათე სახლში, რაჰუ მეცხრე სახლში და კეტუ მესამე სახლში. ყველა ძალიან ძლიერი სახლებია. იუპიტერის ტრანზიტს რაც შეეხება პირველ სახლში მოაქვს პერსონალური ზრდა, ადამიანი გრძნობს უფრო მეტ სიბრძნეს, ანუ შინაგან ცოდნას გამოიტანს გარეთ. ოპტიმიზმი იზრდება, იუპიტერი როცა პირველ სახლშია. ასევე ძირითადად ყოველთვის იზრდება ადამიანის მაგნეტიზმი, ასე ვთქვათ, მიმზიდველობა, როდესაც იუპიტერი არის პირველ სახლში და ეს ადამიანმა შეიძლება გამოიყენოს, ვთქვათ, კარიერაში. სატურნი მეათე სახლში უზრუნველყოფს იმას, რომ კარიერაში იზრდება ადამიანის პასუხისმგებლობა აუცილებლად, სტაბილურობა შემოაქვს, ანუ როდესაც ვისაუბრეთ რაჰუზე მეათე სახლში, მაშინ კარიერაში შემოდის ძალიან არატრადიციული, მოულოდნელი გზა იკვლევა, მაგრამ სატურნის დროს ეს არის უკვე კარიერა, რომელიც გააქვთ, მაგრამ გაიზრდება თქვენი პასუხისმგებლობა ამ სფეროში. მოგიწევთ ბევრი შრომის ჩადება, მაგრამ რადგანაც კენდრა სახლია და მეათე სახლია, ეს არნიშნავს, რომ რაღაცა დამხლელი შრომა იქნება. პირიქით ეს იქნება, ანუ სასიამოვნო პასუხისმგებლობა. და მეცხრე სახლში რაჰუ ძალიან კარგი ტრანზიტია. არატრადიციული შესაძლებლობები, მაგალითად, სპირიტუალურ ჯგუფებში მოხვედრის იზრდება ამ დროს. მოგზაურობების შესაძლებლობა შორმანდილზე იზრდება, როდესაც რაჰუ იქ არის. და აუცილებლად უნდა აკონტროლოთ, რა ინფორმაციას იღებთ, ვის ირჩევთ, ასე ვთქვათ, თქვენ სპირიტუალურ მასწავლებლად, ან რა ცოდნას იღებთ, რადგანაც რაჰუმ თუ დაშა არ არის კარგი თქვენს, ანუ თქვენი დაშა თუ დიდად კარგი არ არის, შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ რაღაცა შეცდომაში შეგიყვანოთ რომელიღაცა მასწავლებელმა. აქედან გამომდინარე, შეეცადეთ, რომ კარგად გადაამოწმოთ ვისენდობით ამ პერიოდში. და კეტუ მესამე სახლში თან გარკვეულწილად ორთული ტრანზიტიც არის, მაგრამ თუ სწორედ გამოიყენებთ, ძალიან ბენეფიტურით შეიძლება აღმოჩნდეს, რადგანაც კეტუ მესამე სახლში იწვევს იმას, რომ ადამიანი ძალიან დიდ თვითრეფლექციას ეწევა, ანუ კომუნიკაციაში ჩნდება რაღაცა კითხვები საკუთარი თავის მიმართ. ადამიანი უფიქრდება, რას ლაპარაკობს, რატო ლაპარაკობს, რა არის მისი მიზანი, რა უნდა რომ მიაღწიოს საერთოდ. გადაწყვეტილებების მიღების სიძნელია ცოტა კეტუთი მესამე სახლში. შეიძლება გაუჭირდეს ადამიანს გადაწყვეტილების მიღება, ან შეიძლება ცოტა იმპულსური გადაწყვეტილება მიიღოს და ამასთან დაკავშირებით სიფრთხილე არის საჭირო. და სპირიტუალურ პრაქტიკას თუ ჩაურთავს ადამიანი და ამ თვითრეფლექციას სათავისოდ გამოიყენებს, ძალიან კარგი წელი იქნება ტყუპებისთვის. რაც შეეხება კიჩხიბი ასცენდენტებს, ეს იქნება 2025 წელი იქნება თვითაღმოჩენის და ტრანსფორმაციის წელი პირველ რიგში. იუპიტერი გადადის მე-12 სახლში, რაჰუ გადადის მე-8 სახლში. სატურნი მე-9 სახლში და კეტუ იქნება შესაბამისად მე-2 სახლში. ესე იგი, იუპიტერი მე-12 სახლში მოიტანს ამ ადამიანებისთვის რაღაცა სიბრძნეს, რომელიც სპირიტუალურ თემებს უკავშირდება და ასევე რაჰუც მე-8 სახლში ზის, ასე რომ თუ იყო ადამიანი კონცენტრირებული მარტო მატერიალურზე, ეს არის წელი, როდესაც ადამიანს ყველა ვარიანტში მოუწევს ისეთი თემებით დაკავება, რომელიც შეიძლება ადრე საერთოდ არ აინტერესებდა და სამაგიეროდ გაეხსნება ძალიან ღრმა ცოდნები. კეტუ მეორე სახლში განაპირობებს ხშირად იმას, რომ შემოსავლები ან მცირდება,
ან ადამიანს პირიქით აღარ აინტერესებს მატერიალური შემოსავალი და რა ხუზია მთლიანად გადართული მერვე სახლზე. ანუ იმ თემებზე, რასაც ადამიანები დიდად არ საუბრობენ ჩვეულებრივ ცხოვრებაში. მაგრამ არის ხოლმე სიტუაცია, როდესაც პირიქით კეტუ გადადის მეორე სახლში და ადამიანის შემოსავლები ეზდება და ეს არის იმ შემთხვევაში, თუ ადამიანის სამსახური რაიმე ფორმით დაკავშირებული არის სულიერებასთან, რადგანაც კეტუს ძალიან მოსწონს, როდესაც ადამიანი სულიერებაშია, შესაბამისად მეორე სახლში კეტუმ შეიძლება გაგამდიდროთ კიდევაც ამ ტრანზიტმა, მაშინ თუ თქვენი სამსახური პირდაპირ სულიერებას ეხება. ასევე სატურნი მე-9 სახლში ზრდის შესაძლებლობას, რომ ადამიანმა ძალიან გულმოდგინედ და სტრუქტურირებულად ისწავლოს რაღაცა კურსები თუნდაც ან სადმე ჩააბაროს, მიიღოს უმაღლესი განათლება. ოღონდ ეს არ იქნება ადვილი, ანუ აქ ძალიან დიდი შრომის ჩადება მოუწევს ადამიანს და მასწავლებელი უნდა არჩიოს ყოველთვის ძალიან მკაცრი ან გურუ, რადგანაც სტრუქტურა სჭირდება ამ ადამიანს, ანუ ადვილად და ისე ზედაპირულად ვერაფერს ვერ ისწავლის, თუ მკაცრად არ მოექცა თავისი მასწავლებელი. ასევე შეიძლება შეზღუდოს სატურნმა საზღვარგარეთ მოგზაურობა, ოღონდ თუ მოგზაურობა არ ეხება სამსახურს, ანუ როდესაც სატურნი მე-9 სახლშია, ხდება ხოლმე, რომ თუ მიზანი არ აქვს ამ მოგზაურობას ან სამსახურისთვის არ ხდება, მაშინ შეიძლება სირთულეებს უკავშირდებოდეს, მაგრამ პირიქით თუ რაღაცა მიზანს ემსახურება, ან რაღაცის შესასწავლად არის, ან სამსახურთან არის კავშირში, პირიქით უფრო მოგზაურობები იმატებს ამ ადამიანების ცხოვრებაში. ანუ ძირითადი თემა არის თვითაღმოჩენა და ტრანსფორმაცია გირჩხებებისთვის და თუ ამ მიმართულებით წახვალთ, მაშინ შეიძლება ძალიან კარგი შედეგი მიიღოთ, მაგრამ აი სულიერების იგნორირება და მარტო ამ ქვეყნიურზე კონცენტრაცია დიდად ამ წელს არ დაგეხმარებათ. რაც შეეხებათ ლომი ასცენდენტებს, იუპიტერი გადადის მე-11 სახლში, სატურნი მე-8 სახლში, კეტუ იქნება პირველ სახლში ტრანზიტით და რაჰუ მე-7-ში. იუპიტერი მე-11 სახლში არის ფანტასტიკური ტრანზიტი. ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ტრანზიტია იუპიტერისთვის მე-11 სახლი და მოაქვს აუცილებლად წარმატება, მოაქვს უფრო ადვილი შემოსავლები, ანუ შემოსავლებს უფრო ადვილად იღებს ადამიანი. ასევე აუცილებლად გაიზრდება ნეტვორკი, ანუ გაიზრდება იმ ადამიანების რიცხვი, რომელთანაც ადამიანი კომუნიცირებს. სამეგობრო წრე შეიძლება რაღაცა სულიერ საზოგადოებაში გაერთიანდეს ადამიანი, რადგანაც იუპიტერია ასევე ქველმოქმედებაში შეიძლება წავიდეს. განსაკუთრებით აი სულიერ საზოგადოებაში ძალიან ბენეფიტური იქნება ადამიანი თუ იტრიალებს, იმიტომ რომ იუპიტერს აქვს ტენდენცია რომ გაზარდოს ეს წრე, რომელშიც ზოგადად მოძრაობთ და თუ იუპიტერს უკავშირდება, კიდევ უფრო კარგი იქნება. სატურნი არის მე-8 სახლში და შეიძლება აი ის წარმატება, რაც იუპიტერი მოიტანს, ცოტათი შეანელოს. შეიძლება აი მოულოდნელი შენელება მოხდეს ხოლმე სატურნის მიერ მე-8 სახლიდან. ან შეიძლება ასევე კითხვები გაუჩნდეს ადამიანს, რომ კი ვივახცებ წარმატებას, მაგრამ სინამდვილეში რა მინდა. სატურნი მე-8 სახლში აი ეს ჩაღრმავების ტენდენციას უჩენს ადამიანს და ანუ სინამდვილეში რა შედეგებს ელოდება. ასევე ჯანმრთელობას უნდა გაუფრთხილოს ადამიანი, რადგანაც კეტუც პირველ სახლშია და სატურნის მე-8 სახლში, ანუ ჯანმრთელობის პრობლემები შეიძლება შეიქმნას, მაგრამ თუ კეტუს დავაკმაყოფილებთ და რაღაც სულიერ პრაქტიკას გავაკეთებთ, შესაბამისად ამის ალბათობა მცირდება. ასევე კეტუ ამცირებს ეგოს, ძალიან კარგია, როდესაც აი ვისაც დიდი ეგო აქვს, კეტუ პირველ სახლში, ძალიან კარგია მათთვის ეგოზე სამუშაოდ და განსაკუთრებით ლომებს აქვთ ხოლმე ეს ტენდენცია, თუ ძლიერი მზე აქვთ, შესაბამისად ეგოზე მუშაობა საჭიროებენ ხოლმე.
და რაჰუ მე-7 სახლში არის ძალიან საინტერესო ტრანზიტი, რადგანაც თუ მაგალითად ადამიანის პარტნიორი არ ყავს და რაჰუ ტრანზიტია მე-7 სახლში, ძალიან ხშირად შემოდის რაღაცა არატრადიციული პარტნიორი, შეიძლება იყოს უცხოელი, შეიძლება იყოს რაღაცა სხვა რელიგიის, ან ზოგადად ძალიან განსხვავებული ყველა იმ პარტნიორისგან, რომელიც აქამდე ყოლია. და რადგანაც ეს რაჰუ მაინც დააკვირდით უბრალოდ ისე არ შემოუშვათ ადამიანები თქვენ ცხოვრებაში და კარგად დააკვირდით თუ ღირს ამ ადამიანის შემოშვება თქვენ ცხოვრებაში, რადგანაც გააჩნია როგორი რაჰუ გყავთ თქვენს რუკაში და გააჩნია რომელი მახადაშას და ანტარდაშას გადიხართ. შესაბამისად შეიძლება ძალიან კარგიც იყოს რაჰუს ტრანზიტი მე-7 სახლში, მაგრამ შეიძლება ასევე რომ არ იყოს დიდად სასიამოვნო და რაღაცა ილუზიაში შემოვიდეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რომელმაც შეიძლება ილუზიაში გაგხვიოთ. ასევე მეგობრებიც შეიძლება ახალი მეგობრები გაიჩინოთ და მათაც კარგად უნდა დააკვირდეთ და უბრალოდ ისე არავინ არ შემოუშვათ ცხოვრებაში. თუ პარტნიორი გყავთ, შეიძლება პარტნიორი რაღაცა მოულოდნელად შეიცვალოს მოულოდნელობისკენ, შეიძლება პოზიტიური იყოს ეს, შეიძლება ნეგატიური იყოს. თუ თქვენ რა თქმა უნდა კეტუს ტრანზიტს გამოიყენებთ და იუპიტერისას და რაღაცა სულიებასთან დაკავშირებულ პრაქტიკას გააკეთებთ ან იქ ეგოზე სამუშაოს ჩაატარებთ, რა თქმა უნდა რაჰუს ტრანზიტიც პოზიტიური იქნება. ძალიან საინტერესო წელი იქნება ქალწულებისთვის, რადგანაც მიქსია ეს წელი მათთვის პროფესიული წარმატების, პირადი ცხოვრების თემების და სულიერების, რადგანაც იუპიტერი არის მე-10 სახლში, სატურნი არის მე-7 სახლში, რაჰუ მე-6 სახლში გადადის და კეტუ მე-12-ში. ანუ იუპიტერი მოიტანს აუცილებლად წარმატებას პროფესიაში მე-10 სახლში, გაიზრდება რაღაც პროფესიული კომპეტენცია ადამიანის, თითქოს გამოჩნდება, უფრო გაფართოვდება პროფესიაში. ასევე რაჰუ მე-6 სახლში ხელს უწყობს იმას, რომ კონკურენტუნარიანობა იზრდება ადამიანის უფრო. ასევე ადამიანს არ ეზარება აი მოსაწყენი საქმის კეთებაც კი, აკეთებს რაღაცა დრაივით. და აქედან გამომდინარე თან იუპიტერის მე-10 სახლში პროფესიულ წარმატებას უზრუნველყოფს, მაგრამ აი სატურნი არის მე-7 სახლში და პირადი ურთიერთობებიც ძალიან მნიშვნელოვანია 2025 წელს, რადგანაც სატურნი მოითხოვს მუშაობას. ანუ თუ უკვე ურთიერთობაში ხართ, შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს, რომ ეს ურთიერთობა იყოს სტაბილური. ანუ მუშაობა დაგჭირდებათ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ასევე ბიზნეს პარტნიორებთანაც რაღაცა მუშაობა დაგჭირდებათ, ადვილად არ მიიღწევა შეთანხმებები. თუ არ გყავთ პარტნიორი, სატურნმა შეიძლება ეს შეანელოს ამ სფეროს მოქმედება, მაგრამ ასევე შეიძლება გყავდეთ პარტნიორი, რომელთან ურთიერთობაშიც რაღაცას დაამუშავებთ თქვენში. ანუ ეს პარტნიორობა იყოს უფრო განვითარებისთვის და არა იმისთვის, რომ მარტო სიამოვნება მიიღოთ აქედან. და კეტუ მე-12 სახლში ძალიან კარგი პოზიცია, რადგანაც ადამიანს ეხსნება სხვა სიღრმეების სპირიტუალური ცხოვრების, შეუძლია ძალიან ადვილად დააპრაქტიკოს სპირიტუალური პრაქტიკები, მაგალითად რაც შეუძლია ძალიან დიდხანს იმედიტიროს, თუ მანამდე საერთოდ მედიტაცია არ გამოსდიოდა. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რახან რაჰუ მე-6 სახლშია ტრანზიტით და ადამიანს აქვს ესეთი მოთხოვნილება, რომ ძალიან ბევრი იმოქმედოს, ასევე კეტუს უნდა მიაქციოს ყურადღება და თან უნდა შესაბამისად დაისვენოს. ასე რომ შეიძლება უცხოეთთან კავშირი გაიზარდოს აი ზუსტად სპირიტუალური კუთხით. და შეიძლება ადამიანს აი ზუსტად იმდენი განმარტოებაც მოუნდეს, როგორც ჩართული იქნება ამ ცხოვრებაში და ეს ბალანსის დაცვა მნიშვნელოვანი იქნება. რაც შეეხება სასწორი ასცენდენტს, იუპიტერი მე-9 სახლში გადადის, სატურნი მე-6-ში, მე-5-ში გადავა რაჰუ და მე-11-ში კეტუ. იუპიტერი როგორც იქნა მე-8 სახლიდან ამოდის და მე-9 სახლში ძალიან კარგი იქნება მისი გავლენა, ანუ რაღაცა ცოტნეს დაუფლება თუ
მოგინდებათ მასწავლებლებთან ურთიერთობა, ძალიან კარგი პერიოდია, შეგხვდებათ აუცილებლად ძალიან კარგი მასწავლებელი, მენტორი, რომელიც გააღრმავებს თქვენ ცოდნას. სატურნი მე-6 სახლში შეიძლება მოგიწიოთ რაღაცა მოსაწყენი ვალდებულებებთან შეგუება და მოგიწიოთ იმის კეთება, რაც გეზარებათ ზოგადად. და თუ ამას უგულებელყოფთ, იქ სატურნი ამას ისე არ დატოვებს, ასე რომ მეორე მხრიდან შეიძლება შეხედოთ ამას, ისეთი რაღაცებს გააკეთებთ, რისი გაკეთებაც ყოველთვის გინდოდათ და გეზარებოდათ. რახუ მე-5 სახლში ძალიან კარგია, თუ თქვენ საკუთარი თავის კრეატიულად გამოხატვას მისცემთ უფლებას საკუთარ თავს, რომ გამოიხატოთ კრეატიულად, მაგალითად, ყოველთვის გინდოდათ, რომ რაღაცა ჰობით დაკავებულიყავით და ვერასდროს ამისთვის ვერ იცლიდით. აი ეს პერიოდია, როცა რახუ იქ არის და ყველანაირად მხარს დაგიჭერთ, რომ თქვათ, მიხვიდეთ ცეკვაზე, როცა ყოველთვის გინდოდათ გესწავლათ ცეკვა, ან რაღაცა მსგავსი საკუთარი თავისთვის გააკეთოთ. და კეტუს ტრანზიტია მე-11 სახლში საინტერესო, რადგანაც კეტუ მე-11 სახლში რაღაცნაირად გადაგაფასებინებთ თქვენ სოციალურ წრეს. თითქოს შეიძლება იგივე წრეში იყოთ, მაგრამ თავი მარტოდ იგრძნოთ. ანუ სოციალური წრე თითქოს არ გეხმარებათ, არ არის თქვენთვის. ანუ რაღაცა კითხვების დასმის პერიოდია, რომ აი აქ ამდენი ხანი გავატარე, მაგრამ ჩემი ადგილი არის თუ არა და შეიძლება აი თვალი აგიხილოთ იმ რაღაცებზე, რაც თქვენს გარშემო თქვენს სოციალურ წრეში ხდებოდა ყოველთვის და თქვენ ყურადღებას არ აქცევდით. სამაგიეროდ შეიძლება შემოვიდნენ ადამიანები თქვენს ცხოვრებაში, რომლებსაც უფრო მაღალი ცნობიერება აქვთ, რადგანაც კეტუ იქ არის და თქვენთვის უფრო სასარგებლო არიან. და თუ დიდად კონტაქტი არ მოგინდებათ ამ პერიოდის განმავლობაში, ახლა კეტუ მე-11 სახლშია, ამაზე არ დაიძაბოთ, იმიტომ რომ უბრალოდ ეს ტრანზიტის ბრალი იქნება და ეს არ ნიშნავს იმას, რომ სულ მარტო ყოფნა მოგინდებათ და ისეთი სოციალური აღარ იქნებით, როგორც აქამდე. უბრალოდ ეს პერიოდია, როდესაც ადამიანს ისე არ სიამოვნებს თავის მეგობრებთან ურთიერთობა, როგორც ყოველთვის სიამოვნებდა და ეს პერიოდიც რაღაცას ემსახურება, მაგალითად, შეგიძლიათ აი მასწავლებელთან ან ვიღაც სულიერ მენტორთან კარგი ურთიერთობა გქონდეთ, რადგანაც იუპიტერი არის მე-9 სახლში, რაღაც ცოდნას დაეუფლოთ. და იმაზე არ ინერვიულობთ, რომ აი რაღაცა თავს ზედმეტად მარტოსულად ვგრძნობ ჩემ მეგობრებთან. რაც შეეხებათ მორიელებს, მორიელებისთვის იუპიტერი გადადის მე-8 სახლში, სატურნი გადადის მე-5 სახლში, რახუ მე-4 სახლში და კეტუ მე-10 სახლში. იუპიტერის ტრანზიტი იქნება ძალიან კარგი იმისთვის, რომ თქვენ შეისწავლოთ დაფარული ცოდნები, ასე ვთქვათ, შეისწავლოთ ასტროლოგია, ფსიქოლოგია, ძალიან კარგი პერიოდია იმისთვის, რომ მოხდეს თქვენი ტრანსფორმაცია, მოგეცეთ საშუალება, რომ ყველაფერი ის ძალიან სიღრმისეულად შეცვალოთ ცხოვრებაში, რაც თქვენს თავში არ მოგწონთ, ამიტომ გამოიყენეთ ეს პერიოდი მაქსიმალურად. ცხოვრებაში არის პერიოდები, როდესაც ამ ქვეყნიური საქმეებით უნდა დაკავდეთ და როდესაც უნდა დაკავდეთ ტრანსფორმაციით და განსაკუთრებით მორიელი ასცენდენტებისთვის ტრანსფორმაცია ძალიან ახლოა და ძალიან ძირეული თემაა, ასე ვთქვათ. ერთადერთი რასაც უნდა გაფრთხილდეთ, როდესაც იუპიტერი გადადის ხოლმე მე-8 სახლში, იქიდან გამომდინარე, რომ მე-8 სახლი არის სხვა ადამიანების ქონება, ანუ შეიძლება იყოს ასევე მე-8 სახლი ვალებიც და ზედმეტად ოპტიმისტურად არ აიღოთ ვალები, ანუ როდესაც იუპიტერი აქ არის, ადამიანს ზედმეტი ოპტიმიზმი აქვს ხოლმე სხვის თანხების განკარგვასთან დაკავშირებით. და ამას მიაქციეთ ყურადღება. სატურნი, როდესაც მე-5 სახლშია, ამ პერიოდში თუ თქვენ რაიმე ჰობის წამოიწყებთ ან რაღაც თვით გამოხატვას შეეცდებით, ეს იქნება ძალიან სტრუქტურირებული და შეძლებთ, რომ ჩადოთ ძალიან ბევრი შრომა ამაში. მაგალითად, თუ გინდოდათ ყოველთვის, რომ დაგეწყოთ სიარული ცეკვაზე ან სიმღერაზე, ან თუნდაც რაიმე ჰობის სახით შეგესწავლათ და არ ყოფნიდათ ამისთვის ნებისყოფა.
აი, როდესაც სატურნი აქ არის, შანსი გაქვთ, რომ ძალიან კარგად ჩადო თამაში შრომა. და ამისთვის შეიძლება ეს სატურნის ტრანზიტი გამოიყენოთ. რაჰუ მეოთხე სახლში ძალიან საინტერესო ტრანზიტია, რადგანაც ამ ტრანზიტის დროს ძალიან ხშირად შეიძლება გაიზარდოს მაგალითად სახლთან დაკავშირებული და ოჯახის წევრებთან დაკავშირებული მოვალეობები. ასევე ძალიან ხშირად არის, რომ სატურნი რაჰუ როდესაც მეოთხე სახლში გადადის, უძრავ ქონებასთან დაკავშირებით ადამიანს აქვს უფრო ესეთი ობსესია და შეიძლება მოუნდეს ბინის ყიდვა. შეიძლება დიდხანს უნდოდეს იქამდეც ბინის ყიდვა და რაჰუს გადასვლის პერიოდში მოულოდნელად მიიღოს ეს შედეგი და მოულოდნელად იყიდოს ბინა. უბრალოდ შემირჩევა იქნება, რომ როდესაც რაჰუ აქ არის, აუცილებლად მხოლოდ თქვენს აზრს არ ენდოთ და გაითვალისწინეთ სხვების რჩევები, რადგანაც რაჰუმ შეიძლება რაღაც ისეთი ნაბიჯი გადაგადგმევინოთ ამ საკითხში, რომ შემდეგ ინანოთ. ან შეიძლება ძალიან კარგი ვარიანტი გამოვიდეს ეს, მაგრამ თუ რაჰუ თქვენს რუკაში არ არის ძლიერი და თუ მახადაშაც არ არის ძლიერი, აქედან გამომდინარე შეიძლება მას ნეგატიური შედეგიც მიიღოთ. აქედან გამომდინარე უბრალოდ ფრთხილად იყავით ამასთან დაკავშირებით. და ზოგადად შეიძლება ოჯახის წევრებს დაჭირდეთ უფრო მეტი თქვენი ყურადღება, როდესაც რაჰუ მეოთხე სახლშია და ამასთან ერთად რაღაცა ახალი სწავლისთვისაც რაჰუ მეოთხე სახლში ძალიან კარგია. ან თუნდაც იგივე რაც ისწავლეთ, სხვა კუთხით რომ შეხედოთ, ამას ხელს უწყობს იუპიტერის ტრანზიტიც მერვე სახლში, ასე რომ სწავლისთვის კარგი პერიოდი გაქვთ. ოღონდ ამ დროს არის უკვე კეტუ მეათე სახლში და ეს პერიოდი არის, როდესაც რაღაც პროფესიულ ცხოვრებასთან დაკავშირებული ძველი კარმა უბრუნდება ადამიანს და შეიძლება რომ ხდებოდეს მოულოდნელი რაღაცეები სამსახურში, ასევე შეიძლება რომ რაღაცა კითხვის ნიშნები გაგიჩნდეთ, აი სწორედ თუ მიდიხართ კარიერის კუთხით, ან რას აკეთებთ, ან შეიძლება თქვენი კარიერამ ცოტა რაღაც თქვენ თვალში ისხიბლი დაკარგოს, რაც ადრე ქონდა. თუ გააკეთებთ საქმეს მიჯაჭვულობის გარეშე და მაინც კონცენტრაციას სხვა რაღაცებზე გააკეთებთ, ეს პერიოდი შეიძლება ამისთვის გამოიყენოთ. ანუ თუ ისე ძალიან აღარ გაინტერესებთ თქვენი სამსახური როგორც ადრე, არ გაგიკვირდეთ, იმიტომ რომ კეტუს ტრანზიტია იქ და კეტოს არ სურს, რომ დიდად სამსახურით იცხოვროთ. მაგრამ თუ თქვენ მუშაობთ რაღაცა სულიერ სფეროში, შეიძლება ეს ტრანზიტი პირიქით ძალიან კარგიც იყოს და რაღაც ცოდნები გაიხსნას, რომლებიც წინა ცხოვრებებში ისწავლეთ კეტუს აი ამ ტრანზიტის დროს ზუსტად. ასე რომ ტრანსფორმაციის წელი იქნება თქვენთვის მორიელებო. რაც შეეხება მშვიდოსნებს, მშვიდოსნებისთვის იუპიტერი მეშვიდე სახლში გადადის, სატურნი მეოთხეში, რაჰუ იქნება მესამე სახლში და კეტუ მეცხრეში. ანუ ყველაზე მეტად რაშიც გავუმართლებ მშვიდოსნებს 2025 წელს ეს იქნება ურთიერთობები. იქნება ეს პირადი ურთიერთობა პარტნიორთან თუ ბიზნეს პარტნიორებთან. თუ უკვე ხართ ურთიერთობაში, მაშინ დიდი შანსია რომ გამოსწორდეს სიტუაცია და ბევრად უკეთესი გახდეს თქვენი ურთიერთობა. ან თუ ვიღაც მოდის თქვენ ცხოვრებაში, ეს არის ადამიანი იუპიტერისეული ენერგიით, რომელმაც გააჩნია რა ეტაპზე ხართ განვითარების, ან რაღაცა უნდა გასწავლოთ, ან უბრალოდ უნდა გაგაბედნიეროთ. გილოცავთ მშვიდოსნებო. მაგრამ პრობლემა რაც არის, აქ სატურნი იქნება მეოთხე სახლში და შეიძლება რაღაც დაუკმაყოფილებლობის გრძნობა გაგიჩნდეთ, უძრავ ქონებასთან დაკავშირებით, ოჯახის წევრებთან დაკავშირებით. ასევე შეიძლება დაგჭირდეთ რაღაცა რეპარაცია ჩაუტაროთ სახლს, მაგალითად, ან მანქანას. ან შეიძლება უბრალოდ ბედნიერების შეგრძნებაზე იმოქმედოს სატურნის მეოთხე სახლში ტრანზიტმა და ეს მიიღეთ უბრალოდ არ გაგიკვირდეთ და გაითვალისწინოთ, რომ ეს უბრალოდ სატურნის ეფექტია და არ ნიშნავს, რომ რაღაცა ტრაგიკული ხდება.
და სატურნი აქ ეხლა მეათე სახლსაც აკეთებს ასპექტს და პირველ სახლსაც. აქედან გამომდინარე, სამსახურში შეიძლება რაღაცები მიდიოდეს უფრო ნელა, ვიდრე თქვენ ისურვებდით, ანუ რაღაც პროექტზე თუ მუშაობთ, შეიძლება უფრო შენელდეს. მაგრამ აი რა ხო არის გადასული აქ მესამე სახლში და ეს ფანტასტიკური პერიოდია იმისთვის, რომ რაღაცა თქვენი წამოიწყოთ, ბიზნესი წამოიწყოთ ბიზნესი, რომელიც უკავშირდება სოციალურ მედიას, რაღაცა ანტროპრენორული ბიზნესი და ეს გამოგივათ უფრო კარგად, რახან რა ხო მე-11 სახლსაც აკეთებს ასპექტს აქ და მე-11 სახლი როგორც იცით, ეს არის სოციალური ჯგუფების მხარდაჭერაც გექნებათ, აქედან გამომდინარე. და კეტუს ტრანზიტი მე-9 სახლში ძალიან კარგია სულიერებისთვის, მაგალითად ღმერთთან კავშირის აღდგენისთვის ან დამყარებისთვის. დიდი შანსია, რომ აქ გაიცნოთ ვიღაცა მასწავლებელი, რომელიც ძალიან დიდ ცოდნას მოგცემთ, ასევე იმოგზაუროთ რაღაცა სულიერებასთან დაკავშირებულ ადგილებში, კეტუ როდესაც მე-9 სახლშია. ანუ ეს წელი იქნება უფრო იმისთვის, რომ თქვენ თვითონ შექმნათ რაღაცა სამყაროში, ვთქვათ, აი ბიზნესთან დაკავშირებით, სამსახურში თუ ვიღაცისთვის მუშაობთ და მეათე სახლი აქტიურდება და ხართ დაქირავებული, მუშაკი შეიძლება რაღაცეები შენელდეს, ან შენელდეს თქვენი დაწინაურება. მაგრამ ეს პრობლემა არ იქნება, რადგანაც ეს უბრალოდ სატურნის დროებითი ტრანზიტია აქ და უბრალოდ სატურნიდან კი არ უარყოფს რაღაცას, უბრალოდ ანელებს. თუ თქვენ იმსახურებთ რაღაცას, ხო, დამსახურებულს აუცილებლად მიიღებთ სატურნიდან გამომდინარე. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დამოკიდებულია იმაზე, როგორი სატურნი გყავთ რუკაში და ეხლა რომელ პერიოდს გადიხართ, რომელ პლანეტარულ პერიოდს. შესაბამისად, ესეთი წელი გექნებათ დაახლოებით შვილდოსნებო. წარმატებებს გისურვებთ. რაც შეეხება თხის რგა ასცენდენტებს, თქვენთვის ამ წელს იქნება პოზიტიურიც და ნეგატიურიც. რა თქმა უნდა, ყველაფერი დაკავშირებულია თქვენ რუკაში როგორ არის ეს პლანეტები, რამდენად ძლიერია განლაგებული და რომელ დაშას გადიხართ. ესე იგი, იუპიტერი გადადის მე-6 სახლში, სატურნი გადადის მე-3 სახლში, რახუ მე-2 სახლში და კეტუ მე-8 სახლში. ეხლა იუპიტერი რას აკეთებს მე-6 სახლში, არის ის, რომ თუ თქვენ რაიმე ჯანმრთელობის პრობლემა გქონდათ, იუპიტერმა შეიძლება ეს გაზარდოს და ორი ვარიანტია, რომ ან თქვენ სერიოზულად დაკავდებით ამ პრობლემებით, მაგალითად იუპიტერი არის სხეულში ცხიმის აღნიშნული და შეიძლება რაღაც შინაგან ორგანოებთან დაკავშირებული პრობლემები თუ იყო უმნიშვნელო, შეიძლება გაიზარდოს კიდევ უფრო და ეს თქვენი შანსია, რომ ეს პრობლემები სამუდამოდ მოაგვაროთ, რადგან იუპიტერი თუ თქვენ რაიმე იქ ჩადებთ რაღაცა თქვენს ენერგიას, იუპიტერი აუცილებლად დაგიფასებთ ამას და ძალიან ადვილად მოგვარდება. ასე რომ მიაქციეთ ჯანმრთელობას ყურადღება და კარგია ეს ტრანზიტი სამსახურთან დაკავშირებით, რომ თქვენ აღარ დაგეზაროთ რუტინული საქმეების კეთება, რახან იუპიტერი მე-6 სახლშია. მაგრამ გააჩნია, რა თქმა უნდა, თუ თქვენი იუპიტერი რუკაში სუსტია, შეიძლება პირიქით ძალიან გაგაზარმაცოთ. აქედან გამომდინარე, ეს მთლიანად იმაზეა დამოკიდებული, თქვენ როგორ ცხოვრობთ და რამდენად ძლიერი იუპიტერი გყავთ. სატურნი მე-3 სახლში არის რთული ტრანზიტი იმისთვის, რომ კომუნიკაცია გაჭირდება უფრო თქვენთვის, მაგალითად თუ რაღაც ბიზნესში ხართ, რომელიც არის სოციალურ მედიასთან დაკავშირებით, უნდა იცოდეთ, რომ მოგიწევთ ძალიან დიდი შრომის ჩადება, სანამ მიაღწევთ შედეგს. ანუ ისე არ იქნება, რომ რაღაცა ერთი ვიდეო ჩაწეროთ და უცბად ძალიან ბევრი ნახვა გქონდეს, როგორც შეიძლება რახუს ტრანზიტი იყოს მე-3 სახლში, მაგრამ სატურნი აუცილებლად დაგიფასებთ თქვენს შრომას. თუ დარჩებით ისევ ძალიან გულმოდგინედ ამ საქმეში, აუცილებლად რაღაც მომენტში დაგასაჩუქრებთ სატურნი, ასე რომ გარანტირებული გააქვთ წარმატება, ოღონდ ცოტა დაიგვიანებს და მოთმინებით უნდა შეხედოთ ამ ყველაფერს. ასევე თუ რაიმე ისწავლით, რაიმე კურსებზე ჩაეწერებით, იქაც ძალიან სტრუქტურირებულად, ძალიან გულმოდგინედ და რუტინულად უნდა ისწავლოთ ყველაფერი. რახუს ტრანზიტი მე-2 სახლში ძალიან კარგი ტრანზიტია სხვათა შორის, რადგანაც
რახუ გვაძლევს შესაძლებლობებს, რომ ფინანსური კეთილდღეობა გავზარდოთ რაღაც არატრადიციული გზებით. შეიძლება მიიღოთ ძალიან მოულოდნელი შემოსავლები და კეტუ არის მერვე სახში და აქედან გამომდინარე უნდა ფრთხილად იყოთ, რომ არ დაარღვიოთ კანონი, რადგანაც როდესაც ესეთი ტრანზიტია, არის ბევრი შესაძლებლობა, არის ბევრი ცდუნება, რომ რაღაც არასწორად გააკეთოთ და ყველაფერი ისჯება, რადგანაც იქ სატურნის მესამე სახშია და არაფერი არ შეგრჩებათ, მაგრამ თუ არ დაარღვევთ კანონს, არ გამოიყენებთ რაღაცა არალეგალურ გზებს შემოსავლების მიღების, მაშინ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. მერწყულებისთვის საინტერესო წელი იქნება. იუპიტერი გადადის მეხუთე სახში, სატურნი გადადის მეორე სახში, რახუ პირველ სახში და კეტუ მეშვიდე სახში. იუპიტერის ტრანზიტი მეხუთე სახში არის ძალიან კარგი, რადგანაც აქედან კიდე მე-9 სახლზე აკეთებს ასპექტს მე-11 სახლზე და რა ლაგნაზე და თქვენ შეძლებთ ძალიან კარგად გამოხატოთ საკუთარი თავი კრეატიულად. აუცილებლად თუ რაღაცა ჰობი გქონდათ დაგეგმილი, რომ რაღაც გაინტერესებდათ, შეეცადეთ, რომ აუცილებლად გამოიყენოთ ეს ტრანზიტი და ძალიან დიდ სიამოვნებას მოგიტანთ იუპიტერის ტრანზიტი მეხუთე სახში. განსაკუთრებით თუ ხართ რაღაცა კრეატიულ პროფესიაში, იუპიტერი ძალიან დაგეხმარებათ, რომ გაიზარდოთ ამ პროფესიაში. და ანუ სამსახური გახდეს როგორც ჰობი დაახლოებით ესეთი ტრანზიტია, თუ კარგად გამოიყენებთ. სატურნი მეორე სახლში გვაძლევს ტენდენციას იმისას, რომ მოგვინდეს კიდევ უფრო მეტი შემოსავალი, ვიდრე გქონდა და მზად ვარ ჩავდოთ ბევრი შრომა იმისათვის, რომ მივიღოთ ეს შემოსავალი. რა თქმა უნდა, რადგან სატურნი აქ დამსახურებულად მოდის მარტო შემოსავალი და ბევრი შრომის ჩადებაც იქნება საჭირო, მაგრამ სატურნი, რა თქმა უნდა, არაფერს არ დაგვიკარგავს და აქედან გამომდინარე მოსალოდნელი არის შემოსავლების ზრდა, მოსალოდნელი რომ უფრო სოლიდური გახდეს შემოსავლები, ოღონდ არა ისე როგორც რახუ მეორე სახლში რაღაცა ადვილად და არატრადიციული გზებით გვაშოვნინებს. სატურნი ძალიან ტრადიციული, ძალიან ბევრი შრომის ჩადებით მიგვახებინებს მხოლოდ ფინანსურ შემოსავალს. და აი რახუს ტრანზიტი პირველ სახში ძალიან საინტერესოა. რახუ, როგორც იცით, არის პლანეტა, რომელიც ცოტა ბურუსში გვხვევს და ილუზიაში და არის ტენდენცია, რომ რაღაცა ნარცისისტული მიდრეკილებები გაგიჩნდეთ და გადაწყვიტოთ, რომ ყველაფერში მართალი ხართ, რაღაცაში იყოთ დარწმუნებული, რაშიც ცდებით სინამდვილეში და ამ პერიოდში უნდა გადაამოწმოთ აუცილებლად, რომ რასაც ფიქრობთ, რა წარმოდგენაც გაქვთ საკუთარ თავზე, რეალურია თუ აი ეს რახუს ტრანზიტით არის განპირობებული. თან კიდე იუპიტერის ასპექტი რაღაცა შეიძლება კარგი მიმართულებით წავიდეს, მაგრამ შეიძლება იუპიტერის ასპექტით რახუ კიდე უფრო რაღაცნაირად ზემოდან მყურები ადამიანი იყოს სხვებზე, რადგანაც აი კეტუც მეშვიდე სახშია და შეეცადეთ, რომ ეგო არ გაგეზარდოთ ამ პერიოდში. კიდე შემიჩნევია, რომ როდესაც რახუ პირველ სახშია და განსაკუთრებით იმ მომენტში, როდესაც ასცენდენცია ტრანზიტით, შეიძლება რაღაცა იდეა მოგივიდეთ, რომ გარეგნობაში შეცვალოთ, რაც საბოლოო ჯამში აუცილებლად არ მოგეწონებათ. ასე რომ თუ გადაწყვეტავთ რადიკალური ცვლილებები შეიტანოთ გარეგნობაში, დაელოდეთ ცოტა ხანს, ვიდრე რახუ გადავა სხვა სახლში, ან იმას მაინც დაელოდეთ, რომ რახუმ ზუსტად ასცენდენტზე არ გააკეთოს იმ მომენტში ტრანზიტი და გაიაროს, რამოდენიმე თვე დაელოდეთ და კიდევ თუ სურვილი გექნებათ, შემდეგ განახორციელეთ ეს ცვლილებები, რადგანაც 99.9% ეს ცვლილება თქვენთვის არ იქნება დამაკმაყოფილებელი, ანუ ის არ იქნება, რასაც ელოდით. და აი კეტუს ტრანზიტი მეშვიდე სახლში უნდა იყოთ ფრთხილად, რადგანაც ამ შემთხვევაში ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ ოჯახური კრიზისული სიტუაცია შეიძლება შეიქმნას, რაღაცა დაგეკარგოთ ინტერესი თქვენი პარტნიორის მიმართ, გადააფასოთ თქვენი ურთიერთობები და ანუ ამ პერიოდში სადაც კეტუ შედის, რომელ სახშიც შედის და პრობლემებს ქმნის, ყოველთვის არის
წამალი სულიერებაში ჩართვა და აი სულიერება უშველი საერთო სახს შეიძლება თქვენ პარტნიორთან ერთად დაიწყოთ მედიტაცია რაღაცა სულიერ პრაქტიკების კეთება თქვენ პარტნიორთან ერთად შეიძლება ზოგადად ეს იყო ისეთი ადამიანი რომელსაც არასოდეს არ აინტერესებდა არაფერი მსგავსი მაგრამ რახან კეთო არის მეშვიდე სახში ეხლა გაქვთ იმის შანსი რომ ჩართოთ ესეთ პრაქტიკებში და ძირითადად აქ არასოდეს არ ხდება ხოლმე რეალურად განშორება ადამიანთან უბრალოდ აი ეს ილუზორული კეტუს გავლენა არის მეშვიდე სახს რომ არ გაინტერესებთ ეს ურთიერთობა და შეგიძლიათ სულიერებით დაეხმაროთ ამას ანუ ფრთხილად იყავით ურთიერთობებში და საკუთარი თავის შეფასებაში რაც შეეხებათ თევზებს თევზებისთვის მეოთხე სახში გადადის იუპიტერი სატურნი პირველ სახში რაჰუ მე-12 სახში და კეტუ მე-6 სახში იუპიტერის ტრანზიტი მეოთხე სახში ძალიან კარგია ყველაფერში იქნება თქვენთვის ასე ვთქვათ იღბალი კეთილგანწყობილი რაც ეხება ვთქვათ უძრავ ქონებას რაც ეხება ვთქვათ ავტომობილის შეძენა თუ გსურთ შეიძლება თუ კარგი დაშა გაქვთ ამ დროს კარგი პლანეტარული პერიოდი და ასევე ძლიერი იუპიტერი ასევე შეიძლება გაიზარდოს ბედნიერების შეგრძნებაც რადგან იუპიტერი მეოთხე სახშია ანუ მეათე სახზეც აკეთებს ასპექტს შესაბამისად კარიერაშიც იქნება წინსვლა აი სატურნი პირველ სახში თქვენთვის იქნება ძალიან დიდი გამოწვევა რადგანაც თევზები ასცენდენტისთვის ზოგადად დამახასიათებელია ის რომ სტრუქტურასთან არა აქვს კარგი ურთიერთობა და აი სატურნი პირველ სახში დაგალაგებინებთ ცხოვრებას ასე ვთქვათ აი ცხოვრების ყველა სფეროს რაღაცა თავიდან გაგააზრებინებთ და დაგალაგებინებთ სად რას აკეთებთ და რაც უფრო ადვილად დაემორჩილებით ამ ენერგიას და მალე მიხვდებით რომ არასტრუქტურირებულად ისე ცხოვრებას ვეღარ გააგრძელებთ და სატურნს დაუჯერებთ უფრო კარგი იქნება რაჰუ მე-12 სახში იწვევს ძირითადად იმას რომ ადამიანს აქვს შესაძლებლობები ვთქვათ საზღვარგარეთ იმოგზაუროს სულიერებასთან დაკავშირებულ ადგილებში ოღონდ რადგან რაჰუ არის მაინც ბოლომდე ვერ შედის სულიერებაში და უფრო მაინც მატერიალურ ასპექტს ცხოვრებისას და იმ ადგილებისასაც იკვლევს და აი კეტუ მე-6 სახში და სატურნი პირველ სახში ძალიან კარგად ეწყობა ერთმანეთს რადგანაც როცა კეტუ მე-6 სახშია მაშინ გვიჩნდება ზუსტად ეს კითხვები თუ ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება აზრიანია თუ რასაც ყოველდღე ვაკეთებთ სწორია და ასე შემდეგ და ეს სატურნი დაგვეხმარება რომ ჩავდოთ ის ძალის ხმევა რომ ეს ყველაფერი შევცვალოთ და უფრო სტრუქტურირებული და უფრო კონკრეტული მიზანი მივცეთ. ასევე თქვენს მოტივაციას უნდა დააკვირდეთ, აი როდესაც კეტუ მე-6 სახშია, შეიძლება გაგიჩნდეთ კითხვები, რომ აი რა აზრი აქვს ამას, რომ ვაკეთებ ყოველდღე რაღაცა ესეთი და აუცილებლად დააკვირდეთ თქვენს მოტივაციას, რატო ვაკეთებ ნებისმიერ რაღაცას, თუ მოტივაცია არ არის სწორი, შეიძლება კეტუმ გადაგაფასებინოთ ეს ყველაფერი. საერთო ჯამში ძალიან ტრანსფორმაციული წელი იქნება და შეგიძლიათ ძალიან კარგად გამოიყენოთ განსაკუთრებით თუ სატურნი ძლიერია თქვენს რუკაში და ცხოვრება დაალაგოთ ძირფესვიანად ასე ვთქვათ. ეს იყო ძირითადი ტენდენციები 2025 წლის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ უნდა გაითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, რომ პირველ რიგში მნიშვნელობა აქვს თქვენ რუკას, ეს პლანეტები თქვენ რუკაში რამდენად ძლიერია. მერე აქვს მნიშვნელობა პერიოდებს, რომლებსაც გადიხართ, ანუ მაჰადაშა, ანტარდაშა, პრატიანტარდაშა და ასე შემდეგ. და მხოლოდ შემდეგ ტრანზიტებს უნდა შეხედოთ და ტრანზიტები კონკრეტულად შედეგებს გვაძლევს, ანუ თუ რუკაში რაღაც ჩანს და შემდეგ მაჰადაშაც ამას გვპირდება, კონკრეტულად ფიზიკურ დონეზე, მატერიალურზე როდის მოხდება, ეს არის ტრანზიტზე დამოკიდებული.
აქედან გამომდინარე, შეიძლება ის, რაც ვიღაცისთვის უფრო რთულად გამოვიდეს ამ წელს, იგივე ტრანზიტი, სხვა ადამიანისთვის, რომელსაც რუკაშიც შესაბამისი მდგომარეობა აქვს და ასევე საკუთარ თავზე მუშაობს, რადგანაც არ არის ყველაფერი დადგენილი და არ არის წინასწარ დადგენილი ჩვენი ბედი და გვაქვს შესაძლებლობა, რომ გავაუმჯობესოთ თუნდაც ნებისმიერი პლანეტის ენერგია საკუთარ თავზე მუშაობით. აქედან გამომდინარე, სხვადასხვანაირი შედეგი შეიძლება მივიღოთ და მე ეს აუდიო ჩაგიწერეთ იმისთვის, რომ თუნდაც სხვა ასცენდენტებსაც რომ მოусმინოთ და დაინახოთ, როგორ მუშაობს პლანეტები, ანუ დაახლოებით ვიღებთ პლანეტის ენერგიას და სახლის ენერგიას და შესაბამისად ვაკეთებთ ანალიზს. ეს პლანეტა, ეს ენერგია, როგორ შეიძლება ახდენდეს გავლენას ამ სახლზე. მაგრამ როდესაც კონკრეტულ რუკას უყურებთ ადამიანისას, ხედავთ ის პლანეტა რამდენად ძლიერია, ხედავთ პერიოდს, რომელსაც გადის, ეს გვაძლევს მერე მთლიან სურათს. წარმატებებს გისურვებთ, იმედი მაქვს, რომ დაგეხმარებათ ჩემი რჩევები და მომავალ შეხვედრამდე.